Levan Chubinidze, Abu Dhabiში, veteranta shoris, gamartuli msoplio chempionatis brinjaos priziori gaxda. Gasuli tslis Evropisa da msoplio chempionatis pirvel adgilosanma es jildo 73 kilogram tsonit kategoriashi moasparezeta shoris muibova. Abu Dhabiში საერთო ჯამში ქართველმა ვეტერანებმა 7 ოქროს, 4 ვერცხლისა და 8 ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს. Არაბეთის გაერთიანებულ საამიროებში გამართული მსოფლიო ჩემპიონატის ესტაფონელი პრიზიორის წარმატებაზე სპორტული სკოლის დირექტორი საუბრობს. შეჯიბრი ჩატარდა აბუ დაბიში გაერთიანებულ ემირატებში, სადაც იყო მსოფლიო ჩემპიონატი ვეტერანებში. Miigo, ჩვენმა მოჭიდავე, Manu, ჩვენმა ვეტერანმა მოჭიდავე, Levan Chubinidze, მონაწილეობა, ასპარეზობდა 63 კილოგრამ ცონის კატეგორიაში, საკმაოდ ისეთი მომზადილიც იყო, მაგრამ დიდი ძალიან ისეთი წარმომადგენლობითი იყო შეჯიბრი და დაიკავა მესამე ადგილი, ანუ ბრინჯაოს მედალი აიღო. Საკმაოდ დიდი წარმატება, რა თქმა უნდა, ვიღაცას შეიძლება გონია, რომ ვეტერანებში თქვა, ვიღაცა ჩადის და პირდაპირ მედალს აძლევენ, მაგრამ ნამდვილად არ არის ასე. ბრძოლები ხუთი შეხვედრა აქვს თუარსები, ვიცი ნაჩიდავები და ასე რომ რა ვიცი, საკმაოდ ისე წარმატებულად გამოვიდა, რა თქმა უნდა, ოქროს ველოდით, იმიტომ რომ ლევანი მსოფლიო ჩემპიონი არის და ევროპის ჩემპიონიც არის მაგი ვეტერანებში, მაგრამ საკმაოდ ისეთი შემადგენლობა იყო და ამ ეტაპზე ბრინჯაოს მედალს დაკმაყოფილდა ეს ბიჭი, მაგრამ მაგი ისეთი სპორტსმენია და ისეთი ასე ვთქვათ მიზანდასახული ადამიანია, რომ არ გაჩერდება მაგ მაღაზიაში და ალბათ მალე მოგვიწევს, გაისართ უკვე ალბათ, მომავალ წელს მსოფლიო ჩემპიონსაც ვიხილავთ. Levanis sahit, imdenat, ai să te mizan de sahulibicia, da?